ეხა ჩემი გაგებოდა. ზდარობათ ყველას, ჩვენ თავ მე და კილ გენერალი ვთამაშობთ ეხლა უნტურნეტს და ვაპირებთ ავაფეთქოთ ბეტერები. ჯერ დასწყეს. ო! ო! ობა! ობა! შო? რა იცა გაფრინდია. ბახ! მე ვერ. მოეცა? მე არ მგონია. აუ, აუ ძვირი იყოს თო. დავაი! კიდე ერთიც. ბეტერი არ ეს გაფლიჩულია თუ რატო არა? შენ ლამე რო შენ, აჰა. მოკლედ აქ უნდა ავაშენოთ სახლი და ვაფეთქებთ რა. ჯერ ავაშენოთ? ილიჩ ზომბი ორიდან. მიდეთ. დასულ დაი. აუ შიტ! რადიაციულია! კარგად ხარ? ჯერჯერობით მგონი არა. ვაქცინი, ვაქცინი, მალე, მალე, არ გინდა, არ გინდა, მაგ, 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 მაგ. და მასკა, მასკა, მასკა. უი, მასკა შევხედო ერთი რამდენზე მაქვს. ო! მოკლედ ეს ადგილია ძალიან საშიში რა. რადიაციულია რა. და არ ვიცით პროსტა რა უნდა ვქნათ რა. პროსტა მასკები გვაქვს, მაგრამ მასკების წამდაუწვლა მოგვიწევს ე და ფილტერი რო დავდოთ. ფილტრი უნდა ჰა? რა რო დავდოთ? ფილტრი. იმას რო ფილტრავს, რადიაციას. ე წყალშია ბიჭო. მარტო წყალში? მ. სენსორ რადიატორი უშველის თუ იცი? არა, არა მგონია, არა. გენე. დაიცა ჯერ გენერატორი უნდა. ისე კიდე დიდი? რავი აღა, პატარა სული რა. არ შველის. დაიცა, დაიცა, დაიცა. მოიხსენი? აა, კუტები, კუტები, კუტები. მოკლედ ძალიან სასიკვდილო ადგილია რა. და ფეხებს ვერ მოგვჭამე, ამიტომ აქ უნდა ავაშენოთ. თან დაბლა, იმიტომ რომ აქ რომ მოვლიან რადიაცია იქნება, მოკვდებიან. იქ რო ავაშენებ, კი გაგვიხიეს სიკვდილი. ხო. აი ესე. დავაი, ავაშენოთ. გაქლიარდება ბიჭო და მერე მოვიდეთ. მე safe zone რადიატორი თორჩები ვარ დასპაუნდნენ 1000 რამე უნდა გავუკეთოთ, ანუ ფილტრი და რა ვიცი. დავაი, შენ მაშინ საქმეს მიხედე, მე წავალ ქალაქს დავამაყუჩებ. სად მიდიხარ? ქალაქში. შენ ფული მაინც კაი ბევრი გაქვს კაცო, მიდი. და მე უნდა დავითრიო. დავი. რომ აყიდინე ყველაფერი ეხლა ცოტა რო გადმომირიცხო არ გინდა, ხო? რამდენი გაქვს? 300 მაქვს. 300, რამდენი გინდა? ო, 1 200 დაამატე და всё. 1500. ჰა? 1500 მოგვცა. არ მინდა. მაგდენი რაც მინდა ჩემ. რა ვიცი, იქნება რა შეხ. მაინც ასაგროვებლად მივდივარ და ერთ 300 გადმომირიცხე და всё. ეს ბეტერი დაცურავს? რომელი? ისა, დეზერტი. დამელოდე მეც მოვდივარ. აა, მოდიხარ? ჯერ არ ვაშენებთ? ჯერ უნდა დაქლიარდეს მეთქი ეს მანქანები რომ გავაფეთქო. აუ, ხო, ხო. ძმანები ჯერ არ გვინდა. ძმანებისთვის ფული მერე. აუ, ბიჭო, ეს ვის სნაიპერ რო გააფუჭეს, მაგარი დებილებაა ხო? რა? სნაიპერ რო გააფუჭეს. ხო. და ისა, სნაიპერის მარტო ის იყიდებ. გაფეთქე, ჰა? თავზე, ხო იცი? რა? თავზე, აი, ჩამოსაფარებელი. ხო, მე? ბანჯგვლიანი რაღაცა რო არის თავზე რო იფარებს. ხო, ბანჯგვლიანი. ცურვა ხო შეუძლია ამას? კი, კაცო. ხო და ეგა. ჩვენ მყავს ილუმინატი ჯავშანმანქანა. შეუძლია. კილიჩ, ხო არ გინდა ადგილები გავცვალოთ? წესით რულზე შენზე ხარ ხოლმე. ეხლა სედი ჯექი. ბიჭო, ე. ბაგი ვიპოვე რა. მაგრამ ვეღარ დებ ბიჭო, ადრე ვნახე უბრალოდ. რა? მანქანას ხო და მანქანას რო რამეს რომ მიამაგრებ ხო გადის კედელში. ხო. და მაგალითად რო გაგვეკეთებია საწოლიზე დაქლაიმებული შევდებით. რამე შენობაში, ისეთში, ა? მე არ დავტევი თორმეტ. ო, საწოლი, ო. ვა, დასაკლაიმებელია. მოიცა ავიღებ. აუ, რა ლამერი ხარ? ყოფილა ეს? ვიცი ხო? ჩემი ბრალი. შენი ბრალია გითხარ დასაკლაიმებელია. ჩემი ბრალია გეუბნებიო. სოფია და აუ, სავსე მთვარე. ის რადიატორი დევს. ქალაქში სროლა მიდის, რა ხდება? ვახ, ჩემ დაგვერხა ეგ. დავტყდე? დატყდე კი არა, მიაწექი. იდი! აი, მოდი ბიჭო, დაურხიე ამას ბიჭო. მოდი აქ შენ. მე დაგაზღვევ. ჩემი ტრამპაც უმბალო. ეს ერთი. სო ერთი მოკვდა, ეგ არ იქ. ბიჭო. ვიპოვე. აა shit! იო, იო. ლუტებდე ხარ, ლუტებდე ხარ, ლუტე. აა! ვა შენი არ უნდა თქო შელამერო. აა! აა, მიშველე, სიცოცხლე 10% მაქვს. აა, ფას ზომბი ტყვიებით აღარა მაქვს. Coming. მალე შენი, მალე ბიჭო. აა, აქა, აქა. მოდი, მოდი! ჩავჯექი. მოწყვეტ, მოწყვეტ, მალე, მალე, მალე. აბა რა. მოიცა მეთქი, მეთქი. ვაიმე. დავაი მიტრიალდი ეხლა. გენძრეს. ო. ჩემი კარგი. ვა, ბოს ზომბი! გაჩე, გაჩე! გადავედი მე. ბიჭო, შენ ნუ მომინდო მე გმირობა ეხლა დაგვერხევა. და პირდაპირ ბოს ზომბი დაგვირხევს. არა, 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 არა. გადი, გადი, გადი! შენი შელამერო! ვა! მანქანაზე იყავი შენ დებილო! ავიჩენე. დებია, დებია, მალე დებია. მალე, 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 მალე. აიღე. T P A C C E P T. ჰა. სანამ შენ დაწერე, გვირი ხეზე წავა. ლუტებს ყრი, ლუტებს. აუ, იმენა წავა. შეხე კიდე მოდიან ე. ლუტებს ჩხრიკავ, ლუტებს ჩხრიკავ. კიდე მოდიან. დრაკონ ფანგი აქვს მას. მართლა? მომიცი? ვა, ზომბები! გადავრჩი? I'm coming, my friend. My friend Mario. ზო. რამე აქ საკაიფო? რაც კაი იყო დავტეხე. მარტო სად არიან? ერავი, ტრაქში. ერთი მოვკალი, ერთს ქონდა კაი ლუტები, დანარჩენი ბომჟი იყო. უხ შენი! ვა! მოკლეს! არა ბიჭო, სუპრესორი გაფუჭებული მქონია, გაიგებენ ეხლა ხო. აა. მანქანაში ჩავჯდეთ. მკვლელი მანქანა, მკვლელი მანქანა, მკვლელი მანქანას ვიყენებთ. ვა! ვა, shit! ვა, shit! რა შვებ, რა ხდება? აბია! ოუ. What the fuck? რა იყო ეგ? ზომბები იყვნენ მანქანასთან და აფეთქეს შეჩემა. ვინ უკიჩა ჩემ მანქანას? ვინ უკიჩა ჩემ მანქანას? პირი დააღეთ, ბოლტები ხო არ გეყრება. დავაი დაწყდი, დავაი დაწყდი. უი. დავაი დაწყდი. მოხიე ეს. აბა სად წავედით? რავი, მოხიე, ჯერჯერობით მოხიე და ვალომბარდო რაღაცეები. ბიჭო, ე. ის ვინ მოტეხა? აუ, სახელდა მოდი. დრაკონ ფანგი დავალომბარდე. აუ, გახსოვს ჩვენ რო გაგვიჩალიჩეს? სახურავზე რო დაგვიდეს იქ ჩემ. აა, ხო. აუ, გადავხსნე შუაზე რო. მთელი ქალაქი შემოვარა. მალე დაგირეკავთო და ხვალ დაგირეკავთო. შეჩემა ზომბებს ამტოვებ? მანქანაში ხარ მე რა? არა, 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 არ მოკლე. კაი. მჰმ. აქედან დასკვნა. შერჯი. ის ზომბი მოდის და რამე იჩალიჩე რა. რა ვიჩალიჩო? ეს როლება. ვა, რადიაციის ის სადამ მაქვს ტო ჩასული? რადიაცია, რადიაცია, მალე, მალე, ხელფი, ხელფი, ხელფი. ხელფი მიქენი. რა გიქნა ე ხელპი ე? ვა, აბია! მოდი ახ. აჰა. დაგირჯე. შენ თავს გავურჭე ბიჭო. რეალიც გინდა? ეხა იქნება კაი ბუმი. არა, არა, მე არა გავიწიო. ოპა. ჩვენია. შენ ჩემა კაიაფს რო აფეთქებდი. მოდი ბიჭო. შემოდივარ, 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 კიდე შემოდივარ. ფლაიმი ადევს ე. რას? ამას რომც დროშა უნდა ვიპოვოთ. აჰა. 2 4 3 4. მე დაგაზღვე, მიდი. ნელა შენ ჩემა. მე მე დეტონატორი. ვა! შენი რა ლამერი ხარ ასეთი? მანდ არ დამიდია მე. ვახ! შენ დებილო! ვიფრითები, აუ იმენა რა კვერცხი ხარ. სულ შენი ბრალია. იპოვეთ. შენ. ამასაც მივამატებ. აუ ეს მაგა რაღაცაა ხო. აუ ნელა მე არ გამარტო. ალისა პაკი გინდა? არა. ალისაც გავყიდე. ეხლა ნოლიანი დრამები დავყაროთ. აუ ამდენი მილიტერი მოზძლე. ამდენი მილიტერი კომპრესორი რა მინდა, უფრო სწორად მოზძლე. აუ შეჩება კიდე მე გამარტყავ ეხლა და დაკლავ. ბიჭო! ბიჭო! რამდენიმე ჩაერე. სამს დავამაგრებ, ერთი არ აფეთქდეს ამას მოუხმო. მინდორსა და ველსა სოფელში. მოვიდა ზაფხული წავიდე სოფელში ბიჭო. დადი ძროხა მოწველე ბიჭო. ვა, ტიმბერვოლფი, ე. ტიმბერვოლფი გავყიდე. ბიჭო, დროშა არის თუ ბებია ჩემი ჩემი კაი. რა? ბიჭო, ამდენი ის ხომ მივამაგრე. ჰა? ვაფეთქე, ამდენი ის მივამაგრე, ვაფეთქე, ვაფეთქე, ხელი გავარტყე და გატყდა. არ იცოდი? ფუ, დამპალო, ეგ გეთქვა, რამდენი ფული დავხარჯე. დეზერტ კრის კარი ხო? აუ, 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 აუ. აუ, აუ, აუ. რ ყ. აუ. აუ! ნახე რა. გამოიწიე! შენი. ამას რაღა უნდა? აჰა, წამო. აუ, ჩემ, აუ, ჩემთან მოყავს. აბა სად წავიყვანო? ესე რაღაცა საკლაიმი. აუ. საკლაიფოა. დახაზი ბუი 17 და გამოვტოვოთ ორი. ორი ცალი მილიტერი დრამი ვიყიდე. ვადე. აუ, ჰუნე ის დედა აქ ნატირები იმენა და. უეჭველი თავზე ადევს რო. მიდი ის იყიდე. კიდე დაქლაიმებულია? თავზე ადევს უეჭველი. კი. აქ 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 აქ. ხო და ეგრე. ესე უნდა გავიგოთ სადაა დაქლაიმებული. ესე იგი, ლაზერებით წავუკლოთ. აუ, კ დახაზი ბუი გენერატორ. რამე ისეთი გვინდა რაც დაფრინავს. ჰა? რამე ისეთი გვინდა რაც დაფრინავს. მოკლედ სახურავზე ადევს. აი დავინახე. აუ, არის აქ ლაიმედო. შენ იყიდე გენერატორი? ხო. აუ! არა. ხო და ეგრე. და ეხე აცვი აქედან. ვინ მოდის, ვინ მოდის? აა, შენ ხარ. ვინ მოდის ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, მიდი მანი იპერე. ვინა მოდისო, ვინაო? მე ვიცი როგორ ავიწე. კიბე მიადგი შელამერო. კიბე არ ედგმება დაქლაიმებულია. მაშინ გრენეიდი იყიდე და შეაგდე. ა პ ც არა, აქეთ ხელი უნდა დაატყე. აუ, ხო. აუ, სად დავა? გაიწე. ამას უყურე ხლა. რა უნდა ამას ბიჭო? მოიცადე, მოიცადე დროშაზეა. მერე მოტეხე დროშა. მოტეხე. ოპა. კლასიკა ბიჭო. ისე მეც დავაკლაიმე. მიდი შენ დააკლაიმე. მე რასაც ვნახავ ყველაფერს ვალომბარდებ. ბიჭო რა. დრამი გვინდა და საპრესორი. მილიტერი სუპრესორი. მუზზლე აღარ უკვე? მუზლე ბევრს აკლებს, მაგრამ ეხლა ზომბები არიან დღეს აიღებ. წელი ჩაულურწოთ. მალე ქენი რა ბიჭო. ულატუნებს მანამდე. ე. ააფეთქოს, მაინც არ უნდა ავაფეთქოთ ეს მანქანა. მოკვდება დაჟე. რა მოხდა? შელა მე რო ზომბო შენ. ხალი ლადი დავდე და ქვემო მეტი რა გვინდა? სო არია აღარ არის ხო ქლა იმედი ხო და ეგრე. სტეპი აქ აიღე? მოკვდი? არა რაღაც ზევით ვარ გამოდიო. მიდი ბენზინით გატენი რა, შენ ფული გაქვს. მე გენერატორი ვიყიდე, შენ ბენზინით გატენი. რატომ მე ის დავხარე? აი შენ მაგას მიხედე გარედან. მივხედე. რამდენ ფულში გული გამისწვეს უქნიშნები ვაინთე. ჰა? გული გამისწვეს შუქნიშნები ვაინთე. ჰა. ჩააქრე შუქნიშნები, თორე მიხვდებიან, ე. რა? გენერატორი რო დგას? ხო. რამხელა ხმა აქვს მაგას იცი? ესეც არიელია, ესეც არიელია, ესეც არიელია. და S L 28 გამოტოვება და 5 დახვრილი ხაზი. უი 28 5. ვა, აღარ კარი ვაყიდე. ვაუ. იქ რა დევსო? დავაი წავიდა დესი მიროლენ. დესი მიფორთხვა, მაგარი ფორთხვა, დილიდან დილამდე. დილიდან ღამამდე, ღამიდან დილამდე და დესი მიფორთხვა, მეორე ქუჩამდე. ო, ეგა, მეორე ქუჩამდე. ჩვენ ახალი მუსიკა რო გამოვიგონეთ, ხო იცი? დესი მიფორთხვა. მეორე ქუჩამდე, დილიდან ღამამდე და ღამიდან დილამდე. ხო. კიდევ ძმაო ძმებო, არ დაგავიწყდეთ subscribe-ი მიეცით ჩვენ არხს. ჩვენ რა გიოსა. ჩემ ხო. გიოსახს მიეცით, მე არ მიცემ და უნდა მამაყლეინო თავი, უნდა მამაყლეინო. დავაი, დავაი, მე ფულს ვყიკავ. და რა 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 და და ვინც subscribe-ს მიცემთ, იმას ვეტყვი მეს და რო. და ვინც არ მიცემთ, და ნუ კაი, კაროჩე, გავაგრძელოთ. ეხლა ჩვენ დავტეხავთ ფულს, მერე წავალთ ავაშენებთ ბაზას, მერე წავალთ და მასტებს მოკლავთ, ჩავაძაღლებთ. პოინტს ცოტა გამომივიდა. აუ ბიჭო, წინაზე რა ვქენით, იმენა შეხვაზე არა ხარ, მე და ტატომ, კაროჩე. ტატო შემოსული იყო? ჰა? მე და ტატო, კაროჩე, დეიზიზე ვიყავით შესული რა. ახალი ეკრანი იყიდა უკვე? ჰა? იყიდა უკვე ახალი ეკრანი? იმან? არა ბიჭო. Skype-ში მქონდა და სკრინშოტი მქონდა. კაროჩე, ხო და შევედი დეიზიზე, დეიზიზე კი არა, ამ სერვერზე შემოვედი რა. ნეხტრიალა იმზე. აა, ეკრანი მქონდა ჩართული? ეს რა სიანია? გუშინ ბიჭო, შენც რო იყავი. ხო. ხო და აი მაგ დროს იმენა ისა და იმენა ერთი 700 კაცი მივაძაღლე დროპზე. კაროჩე ორი კაცი, ერთი კაცი ხო ისე მოვკალე დამოდიალობდა აქეთ იქით და ჰედშატით, ან რომელი მიზნით, იცი ის კოოპით კი არა. დრაგონ ფანგის მიზანში მე მაგრა ვხმარობ მაგ მიზანს რა და. კაროჩე, ერთი ხომ მივაძაღლე. მერე ერთი მანქანაში და საიდან სად გავარტყი სკოუპის გარეშე. შენ იცი ის სახლი როგორ უნდა გააკეთო? როგორ? ისე რომ ვერავინ არ იცოდეს რომ სახლი არავინ არ. როგორ აბა? ფლორი ხოა? ჰა? ფლორი როა ხო იცი? ხო. მაგას ხო დადებ და მაგას უნდა მიადო ერთი კიდე და უნდა ჩახდე იქ მწვანეში შიგნით. რას ქვია უნდა მიადო ერთი? უნდა მიადო ბიჭო. გვერდიდან? ფლორს დადებ რა, ცოტა აღმართზე. ხო. მე მიადებ მეორე ფლორს და ჩახდები დაბლა მწვანეში რა. აა, ეგეთი პონტი ხო, ეგ ადვილი არის. მარტო ეგაა დარჩენილი, იმენა ყველაფერი იმას. მე იმენა ხიდებში ჩესტები 1000 რამე. ეს ამშენებელი მყავს, მე ესა რა ქვია? მე ვაფინანსებ. ხო. მე ძმაო რო გითხრათ ისე მძიმე არტილერია ვარ, აი აგერ სნაიპერი მყავს. ნუ კიდე ერთი ძმაკაცები მყავს რა, აი მერე იმათთან ერთადაც გადავიღებთ ვიდეოს. მე სულ ბაზაზე ვზრუნავ და ესენი ტრაქს არ ანდრევენ. ო, ვინ გაფინანსებს მერე? ხალხს კლავი. რა შემიძლია. არა, გიო აკეთებს ერთ სახლს. ვაფინანსებს. და მადლობასაც არ ამბობენ, ხედავთ ხალხო? გაიხადე. მადლიო. გაიხადე. გაიხადე. ოიე. ორ-5 მაქვს, შენ ხო აზე არა ხარ ბიჭო? აუ, ხომე არ დამიდია იქ ეს. უი! შენ? დადე ჰომე, მიდი. სა? დადე შიგნი ჰომე. აქ? ხო, აქ ბიჭო. აქ რა გვინდა? აა, უი, ხო. ეხლა მე დავალომბარდებ. რა გაიჩითა? პომიდორ, აი ემზე პომიდორ, ნა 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 ნა. აუ, რამდენი მაქვს გასაყიდი, იცი? აა. კიდე კაი რომ გადაკოპირება არსებობს. აუ დღეს CS:GO ვთამაშობდი ბიჭო და ჩემი კაი გავცოცხლდები და ტყვია თავში მაქვს. ვინა ტვინი წაიღეს. ჩეთერი იყო ვიღაცა. კიდე მაქვს. აუ, 4, 6 ცალი მაქვს გასაყიდი კიდე. ბიჭო, ე ჩემი ახალი სიკ ფოტო ბიჭო, ა? აა, ეგ ძველი არ არის ბიჭო. ეგ ხო გვეყინა. მე ერთხელ მეყენა. არა, არ იდირო. სად არიან? ახე მე რას ბარებში ვარ, იმას ავახიე იმ ლამერს რომ ვოკალზე ხარ. ხო, მომი. რა? ფული მაინც ვარ. დაიცა ჯერ 2600 მაქვს და შენ კიდე 13000 გაქვს. არა, მაქვს 8000. არა უშავს. ხო გეგნება? დამაცა, დესი მიხეკვა 100 დოლარების. უთრუშია დროს ნახევარი მე მომეცა. კიდე ახალი მუსიკა უნდა დავწეროთ. დესი მიხეკვა მაგარი ფულების. რამდენი პოინტი გაქვს? რანკ დაწერე და 5 რანკ. მე 50 ვა რა მალე გადავედი 54-ზე ვიყავ. 47-ზე ვარ. 17880 პოინტი მაქვს და გიგანტური ზომბის სტატუსი. ეგ როგორ უნდა ვნახო? დახელი ხაზი რა? დახელი ხაზი? რანკ. რანკ? ხო. დახრილი ხაზი რანკ. აა დამავიწყდეთ ეხლა. 188 გიგანტ ზომი და 6060 პოინტი. და 6000? 60. შენ და ნიკა რომ მებლატავებოდა ბიჭო ვაფშე ეშინია ეხა ხალხი მოკლავენო და ჩემი კაი უნამუსო იყო გიგანტური ზომბის სტატუსი მაქვს 57 მეც გიგანტური ზომბის სტატუსი მაქვს. 17880 პოინტი მაქვს. 17 აუ შენ ძმაო იმ დღეს იყავი მთელი სერვერი თავს დაგესხა და ჩეთით იყავი და აბა რას უზავდი? იმ დღეს არ მithამაშე. აი ხვევდი იმისავით რა ქვია. მომე ჩეთი და მეც ავიხვევ ყველას. ვიღაცა მოდის და მე დავიმალე, მოიცა ჯერ. ვაფუჭებ. იმას ავქნა და მოვდივარ. დედა შენს ვეტყვი შე უსჯელო. მოდი რა. კარგად უყურებს. მოვდივარ, ცოცხალია მკვდარია? მოვა კლიკი ყურე ამას. აფუჭებს რა ფანჯრებს. მეორე და არ დაგინახოთ, როგორ დაგიხავ მაგი არა. იო იო ჰელპი! ო, როგორ ჭერტებია? T P A C C E P T მივიღე. სტარტერი. წამოვა. ნე, დავახეყურე რა. სად არიან? უწათი დავუკიდე რა, მაიმუნ. ე! სად არიან? რა? ვა! ვა! შენი! აყარე. მოვკალი. გავაგორე, დაიხარე. სად ყოფილა თურმე შეკვეტილი მე რამასტი. ჩემი ნივთები აქვს. ეგ არაა შენი. აი აქ არის შენი. ნივთები აქვს დანარჩენი ბიჭო. საიფ ზონი რადიატორი ქონია ამ რამეს. მე ხან არ ხიკავდა და შენი არაო ჩემ. ეგ არ არის შენი, შენი გვერდზე არის. ე არ მოტეხო ზე დებილო. რა და? საიფ ზონი რადიატორია. ვერ არის ეს ჩემი. რა ჩემ ფეხებად გინდა? ზომბები არ სპაუნდებიან აქ რო დადო. ჩვენ სახლში უნდა დავდოთ 4 საათი. ტურელი უნდა დავდო მე? ოთხი ცალი ეს უნდა დავდო, ოთხი ტურეტი უნდა, სენტრი უნდა დავდო. ნუ ტურეტი, სენტრი ერთი და იგივე. მაგრამ ტურეტი უფრო ისეთია და სენტრი უფრო ასეთია რა. ვა, ვინც? რა მე ლეწავ. რომელი საათი 4 კაცი? ეს დროის სარტყელის საათებია თუ რა არის? ჩორტი უзнает. იე, აიე. ეაგლე ფაიერს გამოვაცალო ტყვიები, იო. სამი ეგლე ფაიერი გაქვს. ე, ერთი ეაგლე ფაიერი მოვე. წათი. სამი გავყიდე მეთქი და ერთი მომევა. დებილია. არ გამიგია გავყიდეო რო თქვა. ხო და გავყიდე. ბიჭო, ე. ხო. მე წავალ სახლში რა, აი ქვიცალი შეთ რო ავაშენო, გაიგე? ხო და მე მანამდე ფულს დავტეხო. ხო და, მომისმინე. ფული დატეხე და რო გეტყვი გადმომირიცხე შენ აქ იყავ. ხოჩიშ? ხაჩუ. არა მგონი დროა გამოვრთო. მან თომე დადი შენ. კაი აბა ბიჭები ნახვამდის, ჯერჯერობით ეს იყო, მგონი ძალიან დიდი ვიდეო გამომივიდა. შემდეგში მეორე ნაწილიც გამოვა. კაი. აბა. გავაგზავნოთ? რავი, ალბათ. ავაშენოთ და მერე. რავი, ავაშენოთ.